გასულ კვირაში ტოკიოში სამთავრობო დელეგაციასთან ერთად საქართველოს პარლამენტის იაპონიასთან მეგობრობის ჯგუფის წევრებიც იმყოფებოდნენ. ქართული დელეგაციის წევრებმა რამდენიმე დღის განმავლობაში გამოფენაზე და არაერთ შეხვდრაში მიიღეს მონაწილეობას. ფორუმის მონაწილე 150 კომპანიას შორის ქართული 30-მდე კომპანია იყო წარმოდგენილი. ბევრი საინტერესო ამბავი წაიკითხეს და მოისმინეს BMG-ის მკითხველებმა ამ თემაზე, მაგრამ დღეს კიდევ უფრო ცოტა მეც მოგიყვებით. მშვიდობის, დარწმუნებული ვარ საქმის კურსში ხართ ყველა იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც იაპონურ მხარესთან ინვესტიციების თუ ექსპორტის ზრდის მიმართულებით საქართველოს მთავრობის მხრიდან პარტნიორებისთვის შეთავაზებული იყო და თავისთავად ჩვენ წვდომა ჰქონდა. დღეს ჩვენ ცოტა კიდევ უფრო მეტის გაგება შევეცდებით, სწორედ საქართველოს პარლამენტის იაპონიასთან მეგობრობის ჯგუფის წევრები გვერდება სტუდიაში. დავით ზონღულაშვილი და გელა სამხარაული არიან ჩვენთან ერთად. მშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ღვინოზე დავიწყოთ, ხო? ღვინოზე დავიწყოთ, თავის იმიტომ რომ იყო გამოფენა და თემატურადაც მე მგონი საინტერესო უნდა იყოს ჩვენი ორივე სტუმრისათვის. შეხვედრებზე ბევრი წავიკითხეთ, ქონდა შესაძლებლობა რომ აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელიც ჩაგვთოდა პირდაპირ ეთერში და მოეყოლა ყველა იმ შეხვედრაზე წენდებაზე, რომელიც ქართული მხრიდან იყო იაპონიაში გაჟღერებული და ასევე მიღებული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლების მხრიდან. მაგრამ მაინც რა სიახლეებით დაგვიბრუნდით, რა შეთავაზებები არსებობს და რა პოტენციალს ხედავთ იაპონიაში ქართული პროდუქციის გატანის, მათ შორის ღვინის განსაკუთრებით, იმიტომ რომ იყო გამოფენა, რომელსაც 150-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. მოგესალმებით, დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი დღე გვექნება, იმიტომ რომ დილიდან გურჯაანეს და თელაველს რომ მოიწევ სტუდიაში და ვაზზე და ღვინოზე გაესაუბრები, სხვანაირად არ შეიძლება იყოს. მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ გურჯაანელები უმრავლესობაში ვართ ახლა მაგით. დღეს დამჩაგრით. მე თელაველი ვარ, დღეს და 2-2-ზე ვართ ესე. კარგი, როგორი სოლიდარობა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ამ ღონისძიებას, ამას გარკვეული პრეისტორია აქვს. 2013 წლიდან დაიწყო ეს პროექტი, როდესაც ჩვენმა ხელისუფლებამ შეუკვეთა სხვადასხვა სამეცნიერო წრეებს, კვლევა ქართული ვაზის, ღვინის და ჩვენი კულტურის შესახებ. ჩვენ ქართველები ყოველთვის საუბრობდით, რომ ვართ ღვინის სამშობლო, მაგრამ ამას სჭირდებოდა საერთაშორისო აღიარება და მეცნიერულ დონეზე დამტკიცება. 4 წელი დასჭირდა ამ სამუშაოებს და უკვე 2017 წლის ბოლოს ფაქტობრივად სოფლიომ გვაღიარა როგორც 8000 წლოვანი ისტორიის და კულტურის მქონე მეღვინეობა, მევენახეობის მიმართულებით ქვეყანა და როგორც ღვინის სამშობლო. პირველი ასეთი ღონისძიება გაიმართა ბორდოში, როდესაც ფრანგებმა გახსნეს ღვინის ცივილიზაციის ცენტრი. ჩვენ ვიყავით მასპინძლები და გვერგო პატივი, რომ ეს საგამოფენო სივრცე სწორედ ქართული პავილიონით გახსნილი იყო. და როგორც თქვენ ციცით და ჩვენმა მაყურებელმაც, რომ ამ ღონისძიებას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, ძალიან პოპულარული გახდა და უკვე ღვინის ეროვნული სააგენტოს მეშვეობით, ჩვენი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მეშვეობით, მთავრობის მეშვეობით დაიგეგმა ანალოგიური გამოფენების და ღონისძიებების მოწყობა სხვადასხვა ქვეყნებში. კვლევების შედეგად შერჩეულია რამოდენიმე ფოკუს ქვეყანა, ეს არის სამხრეთ-აღმოსავლეთი აზია, ევროკავშირში უპირველეს ყოვლისა არის პოლონეთი, ასევე დიდი ბრიტანეთი, ერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები და შემუშავდა გარკვეული გეგმა, ეს ტოკიოს გამოფენა სწორედ ამ გეგმის ნაწილია, ბორდოს შემდეგ უკვე გამოფენა ჩატარდა და გაიხსნა ტოკიოში, შემდეგი იქნება ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ კორეა, ჩინეთი და ასე შემდეგ და ჩვენ მოვიცავთ სხვადასხვა ქვეყნებს. რეალურად ტოკიოში გამოფენა არ იყო მხოლოდ იაპონიისათვის საინტერესო და არც გათვლა არ ყოფილა, რომ მხოლოდ იაპონელი მომხმარებელი ყოფილიყო უფრო მეტად ინფორმირებული ქართული ღვინის შესახებ, მაგრამ მაინც ადგილობრივი ბიზნესებიდან ქართული ღვინო განსხვავებულია ტრადიციულ აღიარებულ ღვინოებთან შედარებით, როგორც არის ფრანგული, ან იტალიური, ან ინგლისური ღვინოები, რომელიც დღეს ბაზარზე მსოფლიოში ლიდერებად არიან წარმოდგენები. ქართული ღვინის მიმართ ინტერესი და ცნობადობა რამდენად არსებობს და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ასეთი გამოფენებით შეიძლება რომ მომხმარებელი გაუჩნდეს, არა ინდივიდუალური, არამედ კომპანიები დაინტერესდნენ და მათ გადაწყვიტონ, რომ კონდეთ რაღაც კავშირები და მეტი ვთქვათ ბრენდი წარადგინონ საქართველოსთან. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ღვინის ექსპორტი ყოველწლიურად იზრდება. შარშან 2018 წელს 100 მილიონს გადააჭარბა ექსპორტმა, თუმცა ტრადიციულ ბაზრებზე, რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულება
საკმაოდ მაღალია 60%-ამდე არის, რაც ესეთი არაპროგნოზირებად ბაზარზე დამოკიდებულება საკმაოდ რისკების შემცველი არის. ამიტომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო ღვინის აგენტოს უეძებს ახალ ბაზრებზე შეცვლას და განსაკუთრებით ისეთ საინტერესო ბაზრებზე, როგორც არის იაპონიის ბაზარი. ეს ღვინის გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ ერთმანეთს დაემთხვა ორი ღონისძიება, ეს არის საქართველოს-იაპონიის ბიზნეს ფორუმი და აგრეთვე ღვინის გამოფენა. იაპონელებში ძალიან დიდი ინტერესი იწვევს ის, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო 8000 წლიანი ტრადიციით, რაც თვითონ იაპონიაში შინაარსით არის ტრადიციებისა და თანამედროვეობის საოცარი სინთეზი და აქედან გამომდინარეობს გამოსი ტიპის საფუძველი მსგავსი ტიპის ფუნდამენტი, როცა აქ ნებისმიერ საკითხს ისინი განსაკუთრებული ყურადღებით და ვადების სევდებით ეპყრობიან ამ ყველაფერს. თვითონ ბაზარი 120 მილიონიანი ბაზარია, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ღვინო მათი ტრადიციის ნაწილი არის, იმიტომ რომ დაახლოებით 15 საუკუნე არის, რაც ღვინოს აყენებენ და ერთ-ერთი ლეგენდით, რომელიც კვლევაც მიმდინარეობს, იქაური ვაზის ჯიში არის საქართველოსგან წაღებული, რასაც თვითონაც აღნიშნეს საუბრებში ეს ლეგენდა, თუმცა ეს არის კვლევის შედეგი, რომელიც მიმდინარეობს და უკვე შესაბამისად კვლევის შედეგები გვეტყვის ამაზე პასუხს. თუმცა დამოკიდებულება და განწყობა ქართული ღვინის მიმართ ქვევრის ღვინის მიმართ ძალიან დიდი არის. ეს არის ახალი შესაძლებლობების ქვეყანა როგორც ინდუსტრიული ღვინისთვის, ასევე მცირემარნების განვითარებისთვის, იმიტომ რომ მცირემარნებს მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად უწყობთ ხელს მცირემარნების ხელშეწყობას. 2018 წელს იყო პროექტი სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან, რომელიც ჩვენი ხელშეწყობით ერთობლივი მუშაობით დავიწყეთ და წელსაც ეს პროექტი გაგრძელდება. და შესაბამისად როგორც ინდუსტრიულ ღვინოს, ისე მცირემარნების ღვინოს ექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ ახალ ბაზარზე შევიდნენ და იყოს გახსნილი გზა მათთვის და განსაკუთრებით ისეთი ინტერესით როცა ხდება, სადაც როგორც არის იაპონია, იმიტომ რომ გამოხმაურება ძალიან დიდი არის, ინტერესი დიდი არის, მედიამ საკმაოდ აქტიურად გააშუქა, განსაკუთრებით ეს როცა ორი დიდი ღონისძიება ერთმანეთს დაემთხვა და მინისტრები და კვლევატორები ბრძანდებოდა და შესაბამისად ეს ტალღა მოყვება ჯერჯერობით. ამას დაწურებულა საკმაოდ დიდი ინტერესი ჩაივლის დელეგაციების გამოვაში. კერძო სექტორმა ამ ინტერესს სახელმწიფომ საკმაოდ დიდი რესურსი დახარჯა იმისთვის, რომ ეს გამოფენა გაკეთებულიყო, იგივე თანხმობრივად დროის თვალსაზრისით, სამუშაოების თვალსაზრისით. აი კერძო სექტორთან მუშაობაც ალბათ საჭირო არის იმისათვის, რომ ინტერესის საპასუხოდ მათ ჰქონდეთ მზა და შესაძლებლობა, რომ უწყვეტი მიწოდება განახორციელონ, ხარისხი შეინარჩუნონ. დღეს თქვენ რა სამუშაოები გჭირდებათ, ან რა სამუშაოებია გატარებული კერძო სექტორთან იმისათვის, რომ ასეთ მოთხოვნებზე იყოს ადეკვატური პასუხი და ელემენტარულად პირველ მოთხოვნაზე არ გაუცრუდეთ მათ იმედი რაღაცა ხარისხთან, მიწოდების უწყვეტობასთან დაკავშირებით, რაოდენობასთან დაკავშირებით. 120 მილიონი არ არის ცოტა, თავისთავად სრულად ვერავით ვისებთ, მაგრამ ალბათ ინტერესი როცა მათი მხრიდან არსებობს, არის რაღაცა გარკვეულ დიდი მოცულობის პარტიებზე, რაღაცა გარკვეულ კრიტერიუმებით აფასებენ და ასე შემდეგ. რა ხდება კერძო სექტორთან ურთიერთობაში უკვე საქართველოში, მას შემდეგ რაც იქიდან დაბრუნდით, რა სამუშაოები გაქვთ ჩასატარებული? თან შედარებით ტრადიციული ქვეყანა ღვინის მიმართ, ვიდრე თქვა ჩინეთი, რომელიც ახალი ბაზარი იქ ხდება, იქ ჩამოყალიბებული კულტურა, ანუ იქ უფრო რთული იქნება ალბათ იაპონიაში პოზიციონირება კომპანიებისთვის. კი, ჩვენ ვახსენეთ, რომ 8000 წლოვანი ისტორია გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ ამ დარგში სადღაც დამწყებ დონეზე ვართ, ვინაიდან საბჭოთა კავშირის დროს სულ სხვა ეკონომიკა მოქმედებდა, შესაბამისად ჩვენი პროდუქტები არ იყო გათვლილი სოფლიო ბაზარზე შესასვლელად და კონკურენციის გასაწევად, ჩვენ გვქონდა რაღაც ჩაკეტილი შიდა ბაზარი. ამიტომ სადღაც დაახლოებით 25 წელია, რაც ქართული მეღვინეობა სწორედ ამ მიმართულებით ვითარდება და ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის საკმარისი დრო, რომ ჩვენ ყველას გაუწიოთ კონკურენცია და პოზიციონირება, როგორც ქართული ღვინო ყველასთვის იყოს ცნობადი, მაგრამ ამ მიმართულებით საკმაოდ მყარი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. პირველ რიგში თავისთავად ცხადი იყო, რომ ეს საერთაშორისო აღიარება მოგვეპოვებინა და ჩვენ ეს შევძელით. ეხლა რაც შეეხება უკვე შიდა წარმოებას, ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ კეთდება. წლების მანძილზე მიმდინარეობს დაფინანსება ჩვენი მევენახეების, მეღვინეების
როგორც მცირე საწარმოების, ასევე ამ ვაზის გაშენების მიმართულებით და უკვე საკმაოდ ბევრი პატარ-პატარა კომპანია გამოჩნდა, რომელიც ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ჩვენი მომავალი. ჩვენ უნდა ორიენტაცია ავიღოთ სწორედ ასეთ პატარა მარნებზე, რომელსაც ექნება თავისი ხასიათი, თავისი ისტორია, თავისი გამორჩეული პროდუქტები, რითიც შევძლებთ, რომ უკვე დივერსიფიცირებულ ბაზარზე მივაწოდოთ. მაგრამ ამას აქვს მინუსიც, პატარა მარნები და პატარა წარმოებები უფრო შეიძლება პრემიუმ სეგმენტზე აკეთებდნენ აქცენტს და მცირე მიწოდებაზე, მაგრამ ის დიდ წილს ვერ დაიკავებს, ხო, საერთო ჯამურ საექსპორტო ნაწილში. აი აქ რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მეორე მხრივ გადაზღვევა იმის, რომ ჩვენ გქონდეს სტაბილურად ვიცოდეთ, რომ ეს ბაზარი, თუნდაც იაპონიის ბაზარი ითხოვს ამდენს და ვიცით, რომ ჩვენი ეკონომიკის ბიუჯეტის დაგეგმვის, რომ ეს შემოსავალი შეიძლება ამაზე გავთვალოთ, იგივე როცა გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამის დეპარტამენტი ღვინის ეროვნული სააგენტო თანხას თulis მარკეტინგულ ვთქვათ კამპანიაზე, რომელიც ყოველწლიურად მზარდია და ყოველწლიურად განსხვავებულ ვთქვათ მიმართულებებს ირჩევს, რომ აი ამისთვის გვჭირდება ეს გავაკეთოთ. აი რა შეიძლება დღეს გაკეთდეს სამუშაოების მხრივ, სწორედ ამ მიწოდების უწყვეტობის ნაწილში და დიდი კომპანიების ასახალისებლად თქვენც აღნიშნეთ, რომ უმეტესობა მაინც მერე ირჩევს რუსეთის ბაზარს, რომელიც აძლევს შესაძლებლობას უფრო მარტივად დიდი მოცულობის ვთქვათ პარტიები გაიგოს. ირჩევს უფრო ნაკლებად, უფრო ის არის ამის პასუხი, რომ ტრადიციული ბაზარი არის, ქართულ ღვინოს უკვე დამკვიდრებული აქვს თავისი პოზიცია და აქედან გამოდიხარ, როცა 2 საუკუნე დაახლოებით ქართული ღვინო ამ ბაზარზე არსებობს, საუკუნეზე მეტი უფრო სწორედ ესე ვიტყვი, შესაბამისად ამას თავის ტრადიცია აქვს და შესაბამისად თავის დამკვიდრება არ ჭირდება. რაც შეეხება იაპონიის ბაზარს, თავისთავად ცხადია, რომ აქ ეს მიწოდების ციკლის სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის ზუსტად ინდუსტრიული ღვინის ერთ-ერთი პრიორიტეტი, თუმცა ის ამოცანა, რომ იმიტომაც არის მცირე წარმოებლების მნიშვნელობა განსაკუთრებული, რომ მცირე წარმოებლები არიან შეზღუდული რაოდენობაში, თუმცა ხარისხობრივად და ფასის კუთხით და გემოვნების კუთხით თავისთავად ცხადია განსხვავებული იქნება, შეიძლება რომ მიწოდება მოთხოვნის ნაწილი არის შესაბამისად ეს ბუტიკ ვაინის კონცეფციაც ეგ არის საბოლოო ჯამში, რომ მცირე მარნები უფრო ამ მიმართულებით ვიდიან, ინდუსტრიული მარნები უფრო მასიურ ქსელებში შედიან. დამატებული ღირებულება შექმნა, თქო პრემიუმ სეგმენტში იყვნენ, სტაბილურად მცირე მიმწოდებლები იყვნენ, მაგრამ სტაბილურად. ამით პრინციპში იაპონიასაც ვთქვათ. პრინციპში იაპონია არის პირველ რიგში ხარისხის ქვეყანა, პირველი განცდა რაც არის ამ ქვეყანაში, როცა ამ ქვეყანასთან გაქვს შეხება, ეს არის შესაბამისად ხარისხის კუთხით საქართველოს ღვინოსთან დაკავშირებით, ექსპორტთან დაკავშირებით სტანდარტი, რაც შემუშავებული აქვს და რა ფილტრიც უნდა გაიაროს სოფლიოში, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ფილტრი არის, ესე ვიტყოდი, აქედან გამომდინარე ხარისხის უზრუნველყოფას ეს ფილტრი აკეთებს, იქ უკვე რაოდენობის ნაწილში თავისთავად ცხადია, ინდუსტრიულ ღვინოს ავსებს უკვე მცირე მარნების წარმოებელი ღვინოები. ანუ უფრო ერთმანეთთან შემავსებელი ფუნქციას ფუნქცია აქვს მცირე მარნებს და ინდუსტრიულ ღვინოს, ვიდრე ერთმანეთის კონკურენტი ამ შემთხვევაში. თქვენ გქონდეთ თქვენს იაპონელ კოლეგებთან, მეგობრობის ჯგუფის წევრებთან შეხვედრა, ღვინის გარდა რა საინტერესო თემები შეგვიძლია თქვათ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ, რა აინტერესებს იაპონიას საქართველოს და საქართველოს იაპონიაში ექსპორტ-იმპორტის თქვათ ამ სავაჭრო ურთიერთობების გაზრდისათვის, გაუმჯობესებისათვის და ასე შემდეგ. ჩვენ ეს ვიზიტი რამოდენიმე მიმართულებით გამოვიყენეთ, სანამ ოფიციალურად გაიხსნებოდა გამოფენა, ვიყავით ქალაქ კოშუში, რომელიც ითვლება, რომ ეს არის იაპონიის ღვინის დედაქალაქი, ასე ვთქვათ, ბრძოლებში. სწორედ ამ რეგიონშია ყველაზე მეტად განვითარებული კაური მეღვინეობა, კი. შევხვდით კოშუს მერს და გადავწყვიტეთ, რომ უნდა დავამეგობროთ თელავი და კოშუ ერთმანეთს. მოვიწვიეთ ქალაქის მერი საქართველოში, ასევე შევხვდით მეღვინეთა ასოციაციას იაპონიის. მათი მხრიდან არის ძალიან დიდი დაინტერესება ჩვენთან ურთიერთობის და ვფიქრობ, რომ ასეთი ურთიერთობები ხელს შეუწყობს. ახლა ჩვენთვის მთავარი არის ახალ ბაზრებზე გასვლა, ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაცია და მათთვის მნიშვნელოვანია სწორედ ჩვენი გამოცდილება, კულტურა, ტრადიციები და ამ ხრივ რაღაც გარკვეული თანამშრომლობა ჩამოგვიყალიბდება. ასევე მნიშვნელოვანია იყო ამ შეხვედრების დროს ჩვენს კოლეგებთან შეხვედრა, რაზეც ვისაუბრეთ სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის უმნიშვნელოვანესი და რაც ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება ჩვენ ქვეყანას, ეს არის განათლება. ასევე შევხვდით
კლუბის ხელმძღვანელს, არსებობს ასეთი უნივერსიტეტების გაერთიანების კლუბი და მნიშვნელოვანი იქნება, რომ სწორედ ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები და იაპონიის უმაღლესი სასწავლებლები უფრო მჭიდროდ დაუკავშირდნენ ერთმანეთს და ჩვენ შემოვიტანოთ ის ცოდნა და გამოცდილება, რაც აქვთ იაპონელებს. მე ამ შემთხვევაში უფრო სოფლის მეურნეობის მიმართულებით გავამახვილე ყურადღება, ვინაიდან აგრარულ კომიტეტს წარმოადგენ ასევე და მიმაჩნია, რომ მათი თუნდაც აკვაკულტურის განვითარების კუთხით, ახლა ჩვენ ვართ მსოფლიოში, არ ვიცი, ალბათ სამეულში ეცულ მოსახლეზე მტკნარი წყლის ოდენობის მიხედვით და უდიდესი პოტენციალი გაგვაჩნია აკვაკულტურების წარმოების. იაპონია ლიდერია მსოფლიოში ამ მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რამე კონკრეტულ წინადადებას ველოდოთ ამასთან დაკავშირებით? კი, მე ვფიქრობ, რომ როგორც განათლების მიმართულებით, ასევე იაპონელი ბიზნესმენების მეშვეობით ჩვენ უნდა მოვახერხოთ და აქ შევქმნათ სწორედ ეს ხელოვნური სხვადასხვა კულტურები, რომ ეს იქნება თევზის თუ სხვა წყლის პროდუქტების მიმართულებით დაიწყოს საქართველოს წარმოება. თან მით უმეტეს, რომ მათთვისაც ვარ ძალიან საინტერესო ქვეყანა. ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც აქვს ამდენ ბაზარზე წვდომა თავისუფალი პრინციპით. ეს არის როგორც ყოფილი საბჭოთა ქვეყნები, ასევე ევროკავშირი, თურქეთი, ჩინეთი და ასე შემდეგ, ასევე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ, როდესაც ხელი მოაწერა ჩვენმა ეკონომიკის მინისტრმა და იქ მოკვლევა როცა დაიწყო. კი, ქაური სადაზღვევო კომპანიის ხელმძღვანელმა, რომელიც ფაქტობრივად არის უკვე პირველი ნაბიჯი, რომ იქნება გარკვეული გარანტია იაპონელი მეწარმეებისთვის, თუ ისინი შემოვლენ და საქართველოში გადაწყვეტენ, რომ ჩადონ ინვესტიციები. სწორედ ამის შემდეგ დაიწყება ასევე მოლაპარაკება და ეს გაჟღერდა იმ შეხვედრებზე, რომ ჩვენ იაპონიასთანაც მომავალში გქონდეს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. დიდი გიმასპინძლობთ ამ თემაზე პირველივე სიგნალისას, როცა გამოჩნდებიან ინვესტორები და იქნება დაინტერესება. ვიდრე საუბარს დავასრულებთ, ამ შემთხვევაში გურჯაანის უპირატესობას ვიყენებ, როგორც დაგვიდით ჯერ კიდევ ეთერის დაწყების წინ აპრილში მევენახეობის კონფერენციას დაკავშირებით აუცილებლად ეკითხოთ ბატონ დავით, რა იგეგმება, რას ელოდებით, რა მიზანს ემსახურება, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და რა ხდება? მოკლედ მოგვიყევით ამასთან დაკავშირებით უფრო მეტი, ვიდრე აქამდე წაგვიკითხავს. ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ესე გურჯაანელები დღეს უპირატეს პოზიციით ვართ. ფაქტობრივად პირველად ტარდება საქართველოში მევენახეობის კონფერენცია. ეს რატო არის მნიშვნელოვანი? იმისთვის, რომ ხარისხიანი ღვინო გქონდეს, დაახლოებით 80-85% დაამსახურება ხარისხიან ღვინოში არის ვენახის და თუ სწორედ არის ვენახი, ორი შესაბამისად თავისთავად ცხადია, რომ ხარისხიანი ღვინის მიღება ძალიან ადვილად შეიძლება. აქედან გამომდინარე, ყოველთვის იყო დეფიციტი იმ პლატფორმის, რაც შეიძლებოდა მევენახეებს ესაუბრათ მთავრობასთან იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც მათ წინაშე დგას, დაწყებული პესტიციდებიდან დამთავრებული სხვადასხვა სიახლეებით, აქედან გამომდინარე, მე 2016 წელს როცა უკვე პოლიტიკაში შევავიდა, ერთ-ერთ სერიოზულ პრობლემად ეგ დამხვდა, სულ ვეძებდი ამის პლატფორმას და შესაბამისად შევთანხმდით სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ ჩაგვიტარებინა პირველი მევენახეების კონფერენცია, სადაც ყველა მევენახე, ვისაც ინტერესი ექნება, რომ ის პრობლემები დააყენოს, რომელიც მათ წინაშე დგას დაწყებული ვენახის მოვლენა და დამთავრებული მოსავლის დაბინავებით, რაც შეიძლება რომ დისკუსიის საგანი იყოს, თავისთავად ცხადია, ფორმატი გასაზრული იქნება და ამ ფორმატის მიხედვით წავა და აგრეთვე აუცილებლად იქნება განვითარება თვითონ ამ კონფერენციის, სადაც ის სიახლეები იქნება მევენახეებისთვის მიწოდებული, რაც მსოფლიოში ამ მიმართულებით არსებობს და როგორ შეიძლება რომ ვენახი ავიყვანოთ იმ სტანდარტზე, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ვენახის სტანდარტი საკმაოდ დავალია საქართველოში და როგორ შეიძლება ავიყვანოთ იმ სტანდარტზე და ის პრობლემები გადავწყვეტ, რომელიც მათ წინაშე დგას. აქედან გამომდინარე, ვთქვით მაქსიმალურად, რომ ესე გურჯაარი მევენახეობა მეღვინეობის კონცეფცია და პოზიციონირება ბოლომდე დავიცვათ და ესეთ კონფერენცია. არა, ცალსახად ვიქნით, ეს არ არის ჩაკეტილი, რომ მარტო გურჯაარი თავისთავად ცხადია, ყველა მეღვინეობა მევენახეობის
მუნიციპალიტეტი, ვისაც ამ მიმართულებით ინტერესი ექნება, რომ მიიღოს მონაწილეობა, თავისთავად სცადია პირიქით, რაც უფრო მასშტაბური იქნება და ბევრი პრობლემა წამოვა, რომელიც დგას რეალურად, იმიტომ რომ ეს პრობლემები გადაწყვეტია, მით უფრო საინტერესო იქნება კონფერენცია. წარმატებას გისურვებთ მათ შორის ამ კონფერენციაზე, თელოველებთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველა იმ მეღვინესთან ერთად, რომელიც დაინტერესებულია ამ თემით და რა თქმა უნდა, ჩვენ უახლოეს მომავალში გავაახლებთ მევენახეების რო ჩამოვიდნენ არ შეიძლება. აჭარ მევენახებით მე მგონი ერთად გოჩაინუკიძე იყო. სადაც დღეს ბატონ გოჩას ვერ მოსვინწრებთ, თორე არ დაგვიბლოკია არანაირად რა ჭიშესხდვა. არა, საერთოდ ხო, ერთად უნდა წამოსულიყავით და რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო დღეს ვერ მოახერხა, თუმცა იაპონიაში საინტერესო რომ პარლამენტიდან ვიყავით ის მუნიციპალიტეტები დასული, სადაც მეღვინეობა მევენახეობა განსაკუთრებულია და შესაბამისად თელავის, გურჯაანის, რაჭა-ფთლია ორივე მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ ორივე განსაკუთრებული ცაგერიც წარმოადგენს გოჩაინუკიძე და აქედან გამომდინარე მევენახეობის მეღვინეობის კუთხით ჩვენი გზავნილი ჩავიტანეთ. კარგია, რეაგირებასაც ველოდებით უახლოეს მომავალში და დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, საქმიან მაყურებელს გავუზიარებთ ყველა ამ ინფორმაციას. აპრილში დაგეგმილ ღონისძიებებზეც იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ კიდევ უფრო დეტალურად და შედეგებით შევაჯამოთ ამ სტუდიაში. დავით მამულაშვილს და აგელა სამხარალოს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.